მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებიდან 2 წელი გავიდა. 2 წლის წინ ამ დროს ახალციხე თვითმართველ ქალაქად ჩამოყალიბდა. დღეს ჩვენ ახალციხის მერიის 2-წლიან მუშაობას შევაფასებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან ახალციხის ვიცე-მერი ზაზა თამარაშვილი და ასევე დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძე. მოგესალმებით, მადლობა, რომ გამონახეთ დრო ჩვენთან გადაცემაში ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა მიიღოთ. ბატონო ზაზა, თქვენგან დავიწყებთ. თქვენ 2 წლის წინ ამ დროს ხელმძღვანელი პოზიციაში და თვითმართველი ქალაქის ხელმძღვანელობაში ჩაერთეთ. რა შეგიძლიათ თქვათ 2 წლის გადასახედიდან, ზოგადად როგორ აფასებთ ამ 2-წლიან მუშაობას მერიის? თავის მხრივ, რომ ქალაქი ახალციხე გახდა თვითმართველი ქალაქი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და ზოგადად დეცენტრალიზაცია მართვის კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამან ბევრი რამ მოუტანა ჩვენს ქალაქს. ჩვენ შევძელით, როგორც თვითმართველმა ქალაქმა, ცალკე დამოუკიდებელი ბიუჯეტით, დამოუკიდებელი ხედვით ჩვენი პროექტები განგვეხორციელებინა. მე ვფიქრობ, რომ საკმაო რაოდენობის მიმართულებები, სხვადასხვა მიმართულებებით პროექტები განვახორციელეთ. ეს იყო ინფრასტრუქტურის კუთხით, იქნებოდა სოციალური დახმარების კუთხით, სპორტის, განათლების, თუ ასე ვთქვათ, კულტურის კუთხით და ვფიქრობ, რომ საერთო ჯამში ეს 2-წლიანი მუშაობა, მერიის 2-წლიანი მუშაობა შეიძლება ჩაითვალოს დადებითად, კონკრეტიკაში ცოტა მოგვიანებით ალბათ ვისაუბროთ. კი ბატონო, თქვენ როგორ აფასებთ მერიის 2-წლიან მუშაობას? მეტყვით იმ ფონზე, როცა უკვე ახალი მოცემულობა გვაქვს, ახალციხე ჩამოყალიბდა თვითმართველ ქალაქად. ზოგადად როგორ აფასებთ ამ გასულ 2 წელს? ადგილობრივი თვითმართველობის იმაში, რომ ახალციხე თვითმართველ ქალაქად ჩამოყალიბება დამოუკიდებელი ბიუჯეტის და ესე ვთქვათ დამოუკიდებელი ადგილობრივი ხელისუფლების არჩევა, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, თვითონ ქალაქის კი არა, ზოგადად საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ ესე დეცენტრალიზაციის პროცესი, რომელიც, რა თქმა უნდა, ჩვენი სურვილი იყო არასამთავრობოების, რომ ცოტათი მეტად მომხდარი იყო, ვინე მომხდა, მაგრამ რაც მომხდა, თუნდაც ეს გამოვიყენოთ ამ ეტაპზე. ამ კუთხით მე რატომღაც მქონდა შთაბეჭდილება, რომ და მოლოდინი უფრო სწორად, რომ ძალიან გაცილებით მეტი თავისუფლება ექნებოდა მუნიციპალიტეტს, მეტი ურთიერთობა ექნებოდა მოსახლეობასთან და შესაბამისად მეტი გაკეთდებოდა ქალაქის განვითარების კუთხით. ნუ ეხლა, რა თქმა უნდა, მე მგონი დეტალებზე ამ წუთში რომ ვისაუბრებ, ყველა დეტალებზე მაქვს ზოგი შეკითხვა. აქედან გამომდინარე, ალბათ საუბრის პერიოდში ჩემოსაზრებებსაც მოგახსენებთ, რა შეიძლებოდა უკეთ გაკეთებულიყო ან რა არ გაკეთებულიყო და საერთოდ. კი ბატონო, მადლობა. ბატონო ზაზა, განხორციელებული პროექტები, ეს არის ფაქტობრივად სურათი, რაც პირდაპირ აჩვენებს ადგილობრივი თვითმართველობის მუშაობას. ეს ერთ-ერთი ძირითადი და მნიშვნელოვანი საკითხი თვითმართველობის მუშაობის. რამდენი პროექტი განხორციელდა ჯამში, აი ამ 2 წლის განმავლობაში და რომელი იყო მათ შორის ყველაზე მასშტაბური პროექტი? რა შეიძლება ჩამოგითვალოთ ეს პროექტები? ხო, რა ვიცი, ხო, წლების მიხედვით. ხო, მოდი ასე ჩამოთვალოთ პირდაპირ და ძალიან მოკლედ ვიტყვი. ახლა 9 აპრილის თამარაშვილის და ასპინძის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიების კორპუსების მოასფალტება გაკეთდა. სპორტული მოედნები მოეწყო რამდენიმე ადგილზე, ეს 2014 წელს. 2015 წელს გვარამაძის ქუჩას, გვარამაძის ხიდი, ზარზმელის მთელი უბანი, მიქუტიშვილის ქუჩა, თაყაიშვილი, გოგებაშვილის ქუჩა რაბათის ტერიტორიაზე, ქუთაისის ქუჩა, ივანე ახალციხელის ქუჩა, წმინდა დავითის და კონსტანტინეს, გურამიშვილის ქუჩა, ეს ასევე რაბათში ებრაელების უბანში. ასფალტის საფარს ასფალტის ამავაბო ასფალტის საფარის დაგებას გულისხმობა. ასევე მესაზღვრეების კორპუსის ეზოების მოასფალტება, ასევე კონსტანტინოს ნათენაძის, დიდმამიშვილის, უხანსაბას და ასე შემდეგ ამ ქუჩებზე გარეგანათების მოწყობა, რომელიც 2015 წელსაც საკმაოდ ფართო მასშტაბით მოეწყო და 2016 წელსაც აგებ მნიშვნელოვანი პროექტი გვაქვს. ასევე სახურავების გადახურვა, რუსთაველის 88 და ვარძიის 55, ფასადების მოწყობა, ეს 2015 წელს ეხება, ესე იგი თამარაშვილის ქუჩაზე, დიდმამიშვილის ქუჩაზე, მინი სტადიონის მოწყობა ვერიელის ქუჩაზე, აბის დასახლებაში რიტუალების სახლის რეაბილიტაცია. 2016 წელს, რაც ახლა ჩვენ გავაკეთეთ, ეს იყო რაბათის უბანში ისტორიული აბანოების გაწმენდითი სამუშაოები და გადახურვითი სამუშაოები, რომელიც ჩატარდა. სპორტ სკოლაში გათბობის სისტემის მოწყობა. ახლა მიმდინარე პროექტები, ასევე მინდა გითხრათ, რომ გარეგანათებაზე უკვე ვისაუბრეთ, ეს საკმაოდ ფართო მასშტაბიანი პროექტია და ხედავს მოსახლეობა და იცის ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება გზების მოასფალტებას,
მოხდებას მიმდინარეობს მესხეთის, გორგასალის, ზედგენიძის, წერეთლის, ყაზბეგის, ივანე ახალციხელის უკვე მეორე ეტაპი მიმდინარეობს გორის, ერევნის, ფალიაშვილის, მებაღიშვილის, ანდრია პირველად წოდებულის, ათონელის და ხმალაძის ქუჩების ეს მიმდინარე პროექტებია, რომელიც ამ წელს მიმდინარეობს უკვე და რა შეეხება წელს კიდევ რაც გვაქვს დაგეგმილი, ეს არის თამარაშვილის ქუჩაზე კორპუსების ფასადების რეაბილიტაცია, რუსთაველის ქუჩაზე მდებარე კორპუსების მთელ ჩაყოლებაზე კორპუსებია მოგეხსენება და ეზოების მოასფალტება. ასევე მინი სტადიონების მოწყობა ეს ებრაელების უბანში და ერთი ეგრეთ წოდებულ პიციეტაშკებში, ასევე საბავშვო ატრაქციონების მოწყობა ზარზმელის ქუჩაზე და 9 აპრილის ქუჩაზე და ასევე რა ვიცი უამრავი სხვა პროექტი, მაგალითად ახლა წელს ჩვენ შევისყიდეთ მოიხსენებათ ბაღის, საბავშვო ბაღის მშენებლობის პროექტი, რომელიც საკმაოდ ძვირად ღირებულია. დიახ, ეს არის მწვანე ბაღი, ძალიან გამორჩეული პროექტია და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წელს გვინდა რომ დავიწყოთ მისი მშენებლობაც. წელს დასრულება? არა, ეს იქნება ერთი წელი დაჭირდება ამის მშენებლობას. საკმაოდ ძვირად ღირებული პროექტი არის, 4 მილიონზე მეტი დაჯდება ამ საბავშვო ბაღის მშენებლობა და თვითონ პროექტის ღირებულება სადღაც 40,000 ლარია და ეს დაგმინდა დაგარწმუნოთ, იყო ამ პროექტის პრეზენტაცია, საკმაოდ უნიკალური პროექტი თავისი არქიტექტურული მიმართულებით, თავისი საინჟინრო გადაწყვეტებით, თავისი ენერგოეფექტური მიმართულებით. ზევიდან იქნება ამ ორსართულიანი ბაღი იქნება ეგრეთ წოდებული ჯაყელის ბაღის ტერიტორიაზე და ზედა სართულზე იქნება ბავშვებისთვის სათამაშო მოედანი და ასე შემდეგ. ბატონო, ყველაზე უფრო მასშტაბური ფინანსური თვალსაზრისით მათ შორის აი განხორციელებული პროექტებიდან რომელიც შეგიძლიათ გამოყოთ, ანუ ყველაზე დიდი თანხა რომელ პროექტზე დაიხარჯა? ესე ცალკე ვერ ვიტყვით, თუმცა ასე ვთქვათ, რომ გზების რეაბილიტაციაში დაიხარჯა საკმაოდ დიდი თანხა და ასე გარე განათების მოწყობაში დაიხარჯა დიდი თანხა. აქვე მინდოდა მეთქვა, რომ გვაქვს კიდევ სხვადასხვა პროექტები, მაგალითად უფასო სასადილოს რეაბილიტაცია განხორციელდა და სხვა პროექტები. პროექტების ჩამოთვალი დიდია, საკმაოდ გრძელია ბატონო სასა, თუმცა ქალაქის მერის წინასაარჩევნო დაპირება, რომ საბარგო სადგურს ექნებოდა საკანალიზაციო სისტემა, იგივე თუნდაც ეს არის დანიელაშვილის ქუჩა, რომელიც ამ ქუჩაზე ძალიან ბევრი მასალა დაგვიწერე და დღემდე მოუგვარებელი რჩება, იგივე აბის დასახლებაში, სადაც მოსახლეობა არაერთხელ გამოვიდა საპროტესტო აქციით, აქ გზა კეთდება, მაგრამ სამწუხაროდ ვიცით, რომ გაკეთების შემდეგ გზა ისევ აიყრება, იმიტომ რომ შიდა კომუნიკაციები მოუწესრიგებელია. ძალიან ბევრი საკითხი რჩება ისევ ღიად. რა შეგიძლიათ თქვა აი ამ თუნდაც კონკრეტულად მერის წინასაარჩევნო დაპირებაზე? კი ბატონო, ჩვენ მაქსიმალურად მე მესმის, რომ ყველა უფრო სწორი იქნებოდა, რომ ასე თანმიმდევრულად გაკეთდეს ყველაფერი, მაგრამ ბევრი რამე ჩვენზე არ არის დამოკიდებული. მოგეხსენებათ, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომლის პრეროგატივაც არის აგვარი პროექტების განხორციელება, რაც შეეხება ქალაქის მერს და თითოეულ ჩვენგანს, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მივიყვანოთ საქმე იქამდე, რომ ეს მართლაც უდიდესი პრობლემები, რასაც საბარგო სადგურზე საკანალიზაციო სისტემის მოგვარება ქვია, ასევე სხვა ქუჩებზე სადაც დარჩენილია ეს, მაქსიმალურად განხორციელდება და ჩვენ მაინც დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს განხორციელდება. და რაც შეეხება ახლოისთვის არ არის დაუშვათ რაიმე თანხის მობილიზებაზე საუბარი, არ არის უკვე თუნდაც პროექტის შედეგებზე. არა, როგორ არა, მზად არის. კი, საბარგო სადგურზე. კი, მზად არის ეს ყველაფერი. არის გაკეთებული, არის პროექტები, არის მზად, უბრალოდ ახლა ლაპარაკია იმაზე, რომ ამ პროექტების დაფინანსებაზე, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს. ჩვენ შეგვეძლო მაგალითად ახლა საბარგო დასახლების ეს ქუჩების მოასფალტება ჩაგვედო ჩვენს რეალურ ბიუჯეტში, თუმცა კიდევ შევიკავეთ თავი, იმიტომ რომ ჯერ განხორციელდეს ეს პროექტი. ვფიქრობ, რომ ეს იქნება, ეს არის რეალური, რომ ეს განხორციელდება, რასაც საკანალიზაციო სისტემის მოწყობა ქვია და თქვენ ახსენეთ, უშოთ დანიელის ლაშვილის ქუჩა, ახლედიანი ვაჟა-ფშაველა და აი ხო ვეღარ ჩავამთავრე ეს, რას ვაპირებ წელს? ანუ წელს დანიელის წელს, დიახ, ჩვენ დადებული გვაქვს ახლა ტენდერზე ამ პროექტების შესყიდვა. უკვე დაიდო. დიახ, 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 ეს არის ახლედიანის ქუჩა, დანიელაშვილის ქუჩა, ვაჟა-ფშაველას ქუჩა და კლინიკა იმედის მისასვლელი ქუჩა რომ არის მასთან. აი ამ ქუჩების პროექტების შესყიდვაზე დადებულია ტენდერი, დასრულდება თუ არა ეს ყველაფერი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ წელს მოვასწრებთ ამ ქუჩების რეაბილიტაციას. ასევე აქ ახლა გვაქვს ასე ვთქვათ ჩადებული გეგმა
პარკში, რო კოსტავას კუჩის ტროტუარების რეაბილიტაცია და მოსახლეობისთვის ალბათ საინტერესო იქნება კოსტავას 12-ში, 18-ში და 77-ში კორპუსების ეზოების მოასფალტება გვინდა ასევე წელს რომ მოვასწროთ. მადლობა. საკმაოდ რთელი ჩამონათვალი მოვისმინეთ ქალაქის მერის განხორციელებული პროექტების შესახებ, თუმცა თქვენ თავში აღნიშნეთ, რომ ფიქრობდით, რომ ქალაქი უფრო მეტად განვითარდებოდა. საინტერესოა, რამდენად სწორად განსაზღვრავს ადგილობრივი თვითმმართველობა პრიორიტეტებს, რამდენად არის ამაში ჩართული გივი არასამთავრობო სექტორი და მოსახლეობა, ანუ რამდენად სწორად არის დაგეგმილი იმ პროექტების ნუსხა, რომელიც განხორციელდა, ან უკვე აქ პროექტების ისტორიაზე და არასისტორიაზე ვერ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს ელემენტარულად ხედებზეა დამოკიდებული, როგორ ხედავს მუნიციპალიტეტი. მე დამერწმუნდით, ნამდვილად სხვანაირად ხედავ და ის თანხები, რაც აი ამ პროექტებში ხარჯება, მე მიქნიშთ აბეჭდილებას, რომ ხდება არა გეგმიურად, არა მიზანმიმართულად და უბრალოდ გარკვეულწილად რაღაცა სპონტანურად. რატომ გრჩებათ ასეთი? აი ზუსტად მაგას ვასაბუთებ, იმიტომ რომ ჯერთი მე ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ რაც კი ახალციხე გახდა თვითმმართველი ქალაქი და გარკვეულწილად ცენტრალური ხელისუფლებისგან დამოუკიდებლობა მოიპოვა, ესე ვთქვათ, კარგი გაგებით, ამ შემთხვევაში პირველი, რასაც მერია გააკეთებდა, ეს იქნებოდა ახალციხის ჯერთი განვითარების გეგმის შედგენა. და განვითარების გეგმა მარტო ნახაზი არ არის. ელემენტარულად, საით უნდა წავიდეს ქალაქი? აი რა ტურისტული ქალაქი უნდა იყოს, საწარმოო ქალაქი უნდა იყოს, სტუდენტური ქალაქი უნდა იყოს? ეს ყველაფერი ახლა რასაც მე ვამბობ, ეს ყველაფერი მერის დაპირებებში იყო და აბსოლუტურად ყველაფერი იყო დაძგებული ქარხნიდან, სტუდენტების ჩიფსების ქარხანა, ხო, სტუდენტების საცხოვრებლიდან, რაღაც აუზების აშენებიდან და ძალიან, აი ელემენტარულად უნდა დადებულიყო კონცეფცია. რა მიმართულებით ვითარდება? შეიძლებოდა ამაში დახარჯულიყო მილიონიც, ორიც, არ ვიცი, კომპეტენტური ადამიანებისგან, მაგრამ დამიჯერეთ ბატონოზაზე ეს დახარჯული მილიონები თქვენ და თქვენ შემდგომ ქალაქის ხელმძღვანელებს გაცილებით დიდი თანხის ეკონომიას მოუტან და შემდგომში იქნებოდა კონცეფცია ქალაქი საით უნდა განვითარებულიყო და ამ კონცეფციის მიხედვით მე მოხდებოდა მიზან მიმართულად უკვე ეტაპობრივად აი ყველა იმ პრობლემის მოგვარება, რომელიც ქალაქში არსებობს. ძალიან კარგად მესმის და აბსოლუტურად გასაგებია ჩემთვის, რომ რიგი მიზეზებისგან გამომდინარე შეიძლება იმის გარო წინახელისუფლების დროს მოხდა გარკვეული შეცდომები დაშვება იმაში, რომ დაუშვა წყალკანალი, გამოიყო ქალაქის დაქვემდებარებას და გაკეთდა ცალკე შპს, იმიტომ რომ დაუშვათ ქალაქს არ აქვს დღესდღეობით გადმოცემული ყველა ეს ქონება, რაც მის ტერიტორიაზეა. მესმის ეს პრობლემები რო არსებობს, მესმის რომ ბიუჯეტი ცოტაა, მაგრამ ამ არც ისე ცოტა ყოველ შემთხვევაში იმ წინა წლებთან შედარებით, რაც დღეს არის, მაგრამ აი ამ ბიუჯეტის პირობებშიც, აი ამ ესე ვთქვათ ცოტათი გაურკვევლობის პერიოდში, როდესაც ქონებაც კი არ არის დაუშვათ სულ მთლიან ქალაქის საკუთრება, ამ შემთხვევაშიც შეიძლება ძალიან კარგად აი ამ პრობლემების მოგვარება, ისე რომ მოსახლეობამაც იცოდეს, ელემენტარულად მოსახლეობამ იცოდეს, რომ დაუშვათ კეთდება ეს პროგრამა. ხლა ბატონიზაზე ამას რასაც თქვენთან ამბობს სამწუხაროდ ეს ინფორმაცია არ აქვს ძალიან ბევრს. რამდენს აქ ახლა ქალაქში ინტერნეტი და რამდენი დაჯდება და უყურებს ამ გადაცემას, ხო, ცოტათი რთულია. ეს ინფორმაცია სამწუხაროდ არ არის ხელმისაწვდომი და იმისთვის, რომ თუნდაც ჩვენ, თუნდაც თქვენ ან სხვა რიგით მომკალაკემ მოიპოვოს ეს ინფორმაცია, გარკვეული ბარიერების გავლა უწევს. ამას რატომ ამბობდი? მოსახლეობის ჩართულობა სამწუხაროდ ვერ ხედავ ადგილობრივ თვითმმართველობაში. მე მქონდა შთაბეჭდილება, რახან მერი, როგორ უნდა ჩაერთოს მოსახლეობა? ძალიან საინტერესო, სულ ამაზე ვსაუბრობთ. რახან მერი იქნებოდა არჩევითი, პირდაპირ ჯდებოდა ეს მერის ინტერესებში, ქალაქის მერის ინტერესებში, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად ახლო მოსახლეობასთან, მაქსიმალურად ხშირი შეხვედრები ჩაეტარებინა მოსახლეობასთან, თითქმის ყველა საკითხზე. ამაში დიდ პრობლემას ვერ ხედავ, მით უმეტეს იმ შემთხვევაში, როდესაც ქალაქის თანამშრომლების, ნუ ქალაქ ახალციხის ამ შემთხვევაში მერიის თანამშრომლების რაოდენობა არის პირდაპირ გაორმაგებული, ვინ მაშინ იყო მთლიან რაიონის თანამშრომლები. ახლა კონკრეტულ ციფრებს ნუ ჩამომატულებინებ, შეიძლება 3-4 ადამიანი შემეშალოს. და აი ამ რესურსის პატრონი მერია, ესე ვთქვათ რა, გაცილებით ადვილად მოახერხებდა ამ ხალხთან შეხვედრას, უბანუბანსია მეტი კომუნიკაციის საშუალება, მეტი კადრი მერიაში, ამას გულისხმობთ, ხო? ესეც ერთ-ერთი საშუალებაა, ხო, კომუნიკაციის. აქედან გამომდინარე, მე ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ იქნებოდა გაცილებით ხშირი შეხვედრები, გაცილებით ინტენსიური შეხვედრები, მოსახლეობის აზრი უფრო მეტად იქნებოდა გათვალისწინებული.
იმაში დარწმუნებული ვარო ახლა ყველა ქუჩის მოსახლეობა ეთქოდა რომ ჯერ ჩემი ქუჩა გააკეთებ. კი ბატონო დარწმუნებული ვარ, მაგრამ თქვენ თუ გეკნებოდა ქალაქის განვითარების გეგმა, წარუდგენდით ამ გეგმას ამ ადამიანებს, ეთქოდით რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ქალაქი იყოს ესეთი, მივდივართ აი ამ მიმართულებით და ვიწყებთ აი მას ეტაპობრივად რომ წელს გაკეთდება დაუშვათ ეს, მეორე წელს გაკეთდება ეს და ესე შემდეგ, ეს ყველაფერი დამიჯერეთ, ახალციხელები არ არიან ის ადამიანები რომელიც ამას არ გაიგებდნენ და ყველა მოთმინები დაელოდებოდა თავის ჯერ. მადლობა. ქალაქის განვითარების გეგმაზე მაშინ ჯერ კიდე ახალციხე შედგებოდა მიმდებარე სოფლებისგანაც. საუბრობდა მალხაზ გიქოშვილი ძალიან აქტიურად და ის ამბობდა რომ აი ვიდრე მე ვარ ამ პოზიციაზე, ის ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე იყო და მე აუცილებლად გაძლევთ პირობას რომ გვექნება გეგმა. ახლა გვევარ თვითმართველი ქალაქი. თუ აპირებს ადგილობრივი თვითმართველობა გეგმაზე მუშაობას. მოდი ასე ვთქვა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა თუ როგორ უნდა განვითარდეს ქალაქი. ეს ახსასახულია შესაბამისად ბიუჯეტში და სწორედ როცა ლაპარაკობთ ამ ინფრასტრუქტურაზე, ხო, აი ხო, აი თუ კანონზომიერებას თუ დავაკვირდებით, დავუშვათ 2014, 15, 16 წლის პროექტებისა. მიდის საქმე იქითკენ, რომ პრაქტიკულად ქალაქში სულ ცოტა ხანში აღარ უნდა დარჩეს ქუჩა, სადაც მოასფალტებული არ იქნება. აღარ უნდა დარჩეს ადგილი, სადაც არ იქნება ის ძირითადი პრობლემები, იქნება ძირითადი პრობლემები, რომელიც დღეს არის, მაგალითად, კანალიზაციასთან დაკავშირებით. მიდის იქითკენ, რომ ჩვენი ქალაქი გადავიდეს იქითკენ, რასაც გარე განათების პრობლემის მოგვარება ქვია, იმ თანამედროვე დონეზე, რასაც ქვია და ამისკენ მიხედვით, აი ზუსტად ჩვენი გეგმის მიხედვით, ეს ეს არის ტურისტული ქალაქი, ეს არის სტუდენტური ქალაქი. ეკონომიკური რაღაც საწარმოების ქალაქი. თქვენი გეგმის მიხედვით როგორი ქალაქია ახალციხე? და ეს არის ერთი ეს არის ქალაქი, რომელშიც ცხოვრობენ ადამიანებმა, უნდა იქნონ კომფორტულად თავი. სულ დავანებოთ ასე ვთქვათ, მაღალ მასალებზე საუბრობს და საუბარს და შორ სტრატეგიებზე საუბარს. აი დღევანდელ პირობებში, დღევანდელ მოსახლეობას რაც ესაჭიროება, აი მაგალითად თქვენ დაასახელეთ დანიელაშვილის ქუჩა, თქვენ დაასახელეთ, ჩვენ ვისაუბრეთ ზარზმელის ქუჩაზე, ჩვენ ვისაუბრეთ რა ვიცი უამბრავ სხვადასხვა უბნებზე, სადაც მართლა ძალიან დიდი პრობლემები იყო ამასთან დაკავშირებით, ინფრასტრუქტურის მოგვარებასთან დაკავშირებით. და მეორე მომენტია კიდევ რომ მხოლოდ ქალაქის ბიუჯეტით არ ხდება ამ ყველაფრის დაფინანსება. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ, რა თქმა უნდა, რეგიონალური განვითარების ფონდთან, მუნიციპალური განვითარების ფონდთან. ასევე ხო, ინიციატორი მაინც ადგილობრივი თვითმართველი. კი, ბატონო, ხო. ასევე ამ კულტურის სამინისტროსთან და ასევე სხვა, მაგალითად ინფრასტრუქტურის კუთხით თუ გვინდა კიდევ ასეთი, დაუშვათ შეიძლება ჩვენ დაფინანსებით არ იყოს, მაგრამ ჩვენი კულტურის სამინისტროსთან კარგი ურთიერთობის ერთ-ერთი შედეგი არის ის, რომ დაუშვათ თეატრის დანაწილებითი რეაბილიტაცია მოხდა, სადაც საკანალიზაციო სისტემა მთლიანად გამართულია, ახლა თეატრში კარფანჯარა გამოიცვალა, სახურავი შეიცვალა, სცენის იატაკი მართლაც იყო საშინაო მდგომარეობაში და არა მე მაგო არა ახლა ახლა სხვა რამეს ვამბობ, ასე თოჯინების თეატრთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, ასე რომ ნუ მოგეხსენებათ რომ თოჯინების თეატრი დასაბრუნებელია თავის ადგილზე. ანუ ჩვენი ანუ არაცერთი სამინისტრო არც ერთი უწება არ გააკეთებს არაფერს და მათთან არის ძალიან დიდი თანხები, მე ეს მინდა გითხრათ, თუ შენ თვითმართველობამ რამე არ გაიღე და რამე არ გააკეთე. აი მაგალითად თოჯინების თეატრთან დაკავშირებით ამგვარი საუბარი გქონდა ჩვენ და თითქმის აი ბოლონდე ვართ მისული რა, რომ თქვენ გაგვიკეთეთ თოჯინების თეატრის რეაბილიტაციის პროექტი და ჩვენ გქონდა რაღაცა გარკვეული პროექტი, ჩვენ ვინც ეს პროექტი შეადგინა, მათთან გქონდა ურთიერთობა, ფაქტობრივად უსასყიდლოდ ამ ხალხმა გაგვიკეთა ახალი პროექტი, უკვე 300,000-ზე მეტი ღირებულების პროექტი, სადაც ფიქრობთ, რომ თოჯინების თეატრი უნდა იყოს ისეთი ობიექტი, სადაც როგორც შიგნიდან ასევე გარედან უნდა იყოს ყველანაირად ესეთი მოწესრიგებული ობიექტი და ჩვენ ეს გავაკეთეთ, გადავეცით ეს კულტურის სამინისტროს, თან ის შენობას ჩვენ ასე ვთქვათ დავიბრუნეთ ქალაქ ახალციხის მერიამ, გადავეცით უკვე კულტურის სამინისტროს, მინდა კულტურის სამინისტროს ბალანსია თოჯინების თეატრი და აგერ გუშინ გადაწყდა ის ამბავი, რომ პრაქტიკულად უკვე გადაწყვეტილია ის, რასაც მისი დაფინანსება ქვია, ანუ 300,000 ლარი ჩაიდება იმაში და უფრო მეტი, რომ მოხდეს მისი რეაბილიტაცია. ასევე ვამბობ იმას, რომ ასე ვთქვათ სხვადასხვა უწყებებთან და სხვადასხვა ესეთი ორგანიზაციებთან ურთიერთობით, ისევ როცა ვამბობთ ბახს, არა, მწვანე ბახს, შეუძლებელია ახალციხის მუნიციპალიტეტმა 4 მილიონი ნახევარი გაიღოს ამ ბაღისათვის. შეუძლებელია 4 მილიონზე მეტი, ნუ ხო, შეიძლება 4 მილიონი ნახევარიც დაჯდეს, არ ვიცი. ხო, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ის იმ გვარი შემხედრი მიმართულებით ვიმოძრაოთ. რა რასაც ვამბობთ ახლა დაუშვათ. გასაგებია, მაგრამ ეს მოძრაობა უნდა იყოს დაგეგმილი, უნდა იყოს დაგეგმილი. დაწერილი, ამაზეა საუბარი, გეგმას ბატონო ზაზა, საუბარი იმაზე, აი ზუსტად მაგაზე მქონდა საუბარი, რომ ყველაფერი კეთება
კეთდება, არა მაქვს ამაზე აბსოლუტურად არანაირი პრეტენზია. ნამდვილად ის პროექტები, რა თქმა უნდა, ჩამოთვალეთ და იმ ქუჩების მოასფალტება და ეს ერთგვარი არ იყო მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი აბსოლუტურად, მაგრამ არ არსებობს გეგმა რის მიხედვითაც და რისთვის კეთდება. ხალხი თქვენ მეტყვით რომ ეს ყველაფერი კეთდება ხალხი. კი ბატონო, მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც თქვენ გადახვევით პერიფერიულ ქუჩებზე და აკეთებთ და კარგ შვებით, ამ დროს ცენტრალური ქუჩა არის საიზღარო მდგომარეობაში. მე არ ვიცი, შეიძლება ცოტა ცუდი მანქანით დავდივართ და უფრო მეტად გრძნობ ამ ორმოებს და ცუდ გადასასვლელებს და შვები ცოტა უკეთესი მანქანით, მაგაზე არ მაქვს ნამდვილად საუბარი, მაგრამ ცენტრალური ქუჩები, რუსთაველის ქუჩა, კოსტავას ქუჩა რო გაიაროთ, დაბლაწრეულთან ხიდზე, ესე იგი გაკეთდება ორმო შეკეთდება ზუსტად ორ კვირაში, უფრო დიდი ორმო ჩდება იგივე ადგილზე. ეს ყველაფერი ხდება უკვე ცენტრალურ ქალაქში. ცენტრალურ ქუჩებზე მაგაზე მაქვს საუბარი, რომ არ არის გარკვეული გეგმა, არ არის ქალაქის განვითარების გეგმა. საით მივდივართ, რას ვაკეთებთ? ეს ყველაფერი არის სპონტანური. დაუშვათ, კარგი გაგებით მოვიდა დანიელაშვილის ქუჩის მოსახლეობა, კარგი გაგებით ვამ ფამას იწუწუნა მერთან, ან თქვენთან, ან კიდევ სხვა მოადგილესთან, ან ინფრასტრუქტურის სამსახურთან. კი ბატონო, მერმა გამოიჩინა კეთილი ნება და ამ შემთხვევაში ადგა და გამოაცხადა ტენდერი ქუჩის რეაბილიტაციაზე და გააკეთა. კარგია, ვამბობ, მაგრამ ესე სათითაო დაუგეგმავად, ეხლა ვინ რომელი ბავშვიც მეტად ტირის, ჯერ იმას მივხედოთ და ის გავაჭუმოთ, თოჯინების თეატრი ტირის და ეხლა თოჯინების თეატრი გავაკეთოთ, მერე და კიდევ ერთი სიპი დაემატოს ქალაქს, რომელიც კიდევ უნდა ვარჩინოთ, თუ არ არის თოჯინების თეატრი? არა, თოჯინების თეატრი შეიძლება ფუბეროში არის. თოჯინების თეატრს აფინანსებს კულტურის სამეცო, ჩვენ მხოლოდ აფინანსებს სადაც მოხარჯებს. უბრალოდ ეს იყო ჩვენი კეთილი ნება, რომ ეს არის მოსახლეობის ინტერესი. აი, მაგაზე ვსაუბრობ, რომ არ ვიცი. და რა ვიცი, ეხლა არის შანსი იმისა, რომ დავუშვათ მომხდარიყო თოჯინების თეატრის რეაბილიტაცია. თუ ამ შანსს ჩვენ ხელიდან გაუშვებით, მე მგონი არ ვიქნებოდით მართალი, რომ ქალაქის ბუ დაგვეკარგა ამ ხელა თანხა და ეს რეაბილიტაციის საშუალება. მაგაზე ვსაუბრობთ, ეხლა უბრალოდ ვამბობ, რომ არც ერთი ხედვა არ შეიძლება იყოს არასწორი, იმიტომ რომ ყველა ადამიანს აქვს თავის ხედვა, მაგრამ გეგმა და ერთიანი ღერძი, რომელიც ექნებოდა ქალაქს და ეს იქნებოდა, ესე ვთქვათ, ამ თვითმართველობის დატოვებული საფუძველი ფუნდამენტი, რომელზეც აშენდებოდა საომავლოდ ქალაქის განვითარება, ეს ალბათ ძალიან დიდ პლუსად ჩაეწერებოდა ამ პირველად არჩეულ თვითმართველობას და მე ძალიან დიდი იმედი მქონდა ამისა, რომ ეს გაკეთდებოდა. ესე ვამბობ, იმიტომ რომ მერს აქვს გამოცდილება ქალაქის თავად მუშაობის, ესე ვთქვათ, ქონდა რაღაც გარკვეული ბექგრაუნდი და აქედან გამომდინარე, რომ ფიქრობდი, რომ ეს იდეებიც იყო და ეს ყველაფერი გაკეთდებოდა. Ну самцухарот исе винц мец тирис имас патрономт методит мшаобс. Вер дагетахмовит, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც ახლა ეს ინფრასტრუქტურაზე ვისაუბრეთ ჩვენ და ჩვენ მრავალი მიმართულებით მუშაობთ და უშოთ რასაც ქალაქის დასუფთავება ქვია. აქ ცალკე მიმართულება გვაქვს ჩვენი მიმართულებისა, რასაც უშოთ შევიძინეთ და უშოთ ერთი მანქანა, რომელიც დამატებით მოემსახურება, შევიძინეთ ნაგვის ურნები, ცალ შევიძინეთ ეს ინდივიდუალ ა ვერასოულ სხვადასხვა მიმართულება, მაგალითად ბაღების მიმართულებით ჩვენ ჩვენი ასე ვთქვათ სტრატეგია გვაქვს და სხვა მიმართულება. ყველა ბაღში, მაგალითად საბავშვო ბაღში ჩატარდა რაღაცა ცირე სარეაბილიტაციო სამუშაოები, რაც საჭირო იყო. შეუძინეთ ყველას აბსოლუტურად ის ჭურჭელი, რომელიც ჭირდებოდა მათ, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებისათვის, სათამაშოები, ლეიბები და ასე შემდეგ. რას ვიძახი, რომ ეს ადამიანის ბაღების მიმართულებით სხვა დამოკიდებულება გვაქვს. განათლების კუთხით სხვა დამოკიდებულება გვაქვს. კულტურის მიმართულებით ჩვენი მიმართულებები გვაქვს და ასე შემდეგ და. კი ბატონო, პროექტებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვა მაქვს, ალბათ სასაუბრო არ მოიწურება, მაგრამ ორი რაღაცის შესახებ მითხოთ, კითხოთ, ვიდრე სხვა თემაზე გადავიდოდეთ, სასაუბროთ, რომ ძალიან გაგვიძლია და პროექტების განხილვა. დიახ, მაშინ როცა ქალაქის მერი მოსვლის დღიდან საუბრობდა, რომ უნდა დაიდგას ბექა პირველის ძეგლი, ასევე საუბარია უნდა დაიდგას მიხეილ თამარაშვილის ძეგლებზე და ეს საკითხები განიხილება მაინც იმ კონტექსტში, რომ ახალციხე არის ტურისტული ქალაქი გარკვეულწილად. აი ამ ფონზე ქალაქში გვაქვს ბიუეტები, რომლებშიც არმოდის წყალი და ასევე ქალაქში არის ცენტრალურ პარკში საზოგადოებრივი საპირფარეში, რომელიც გვაქვს და არის დაკეტილი. ეს არის ძალიან ერთი შეხედვით ძალიან მარტივი საკითხები, რომლებიც ფაქტობრივად როგორც პრობლემას ქმნის ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის, ასევე უხერხულია სტუმრებისთვის და ქალაქში ბოდიში დავამატოთ ამ პრობლემებს, ნამდვილად მინდოდა ამ საუბარი. ქალაქში ყავს შიდა ტრანსპორტი გადაადგილების, რომელიც აი პირდაპირ გეუბნებით რომ ძალიან არაკომფორტულია, უკმაყოფილოა ხალხი, მიუხედავად იმისა რომ ბიუჯეტი ფარავს გარკვეულწილად ამ თანხებს, დადის ყოველგვარი გრაფიკის გარეშე და ელემენტარულად ქალაქის ცენტრალურ უბანში გეუბნებით, კოსტავა რუსთაველის ქუჩებზე, გასაჩერებელიც კი არ არის, რომ წვიმის დროს ადამიანი შეეფაროს და ტრანსპორტს დაელოდოს.
მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი გაკეთდა უნივერსიტეტთან და სადგურთან. კი, რამდენიმე ეგეთი პროექტი გამოხორციელეთ, უნივერსიტეტთან იყო მოსაცდელის გაკეთება, ასევე სადგურთან რამდენიმე. კოსტავაზე და რუსთაველზე არ ელოდებიან მაგ ტრანსპორტს. აღვადგინეთ მაგალითად რუსთაველის ქუჩაზეც, ასევე ეს მეხუთე სკოლის მოპირდაპირე როა. ესეც ჩვენი აღდგენილია, მოსაცდელი რომელიც არის. მეხუთე სკოლის მოპირდაპირე. მოპირდაპირე მხარეს, აქეთ მხარეს. აა ხო. ხო, კი ბატონო. მოდი, ნუ პრობლემა მაინც რჩება, მაგრამ გეთახო. აი, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად ეს ორი საკითხი კიდე თუნდაც აი ტრანსპორტის საკითხი კიდე უფრო ცოტა, ესე ვთქვათ, რთულია. ბატონო, ტურისტი შეიძლება სამრეკლო. რა თქმა უნდა, ბუნებრივია გეთახმები, თუმცა ანუ ბიუეტების და საპირფარეშო საკითხი ფაქტობრივად არის თქვენს ნებაზე დამოკიდებული, იმიტომ რომ როცა ბოლო მასალა მომამზადა სამხრეთის კარიბჭემ ამ საპირფარეშოსთან დაკავშირებით, საკითხი იყო იმაზე, რომ მერიას უნდა ეთხოვა ეკონომიკის სამინისტროსთვის, რომ უბრალოდ გადმოეცა ეს ქონება, იმიტომ რომ თავიდან ეს ქონების საკითხიც გაურკვეველი იყო გარკვეულად. რა უდგას ამ ნებას წინ ბატონო ზაზა? არაფერი ვით ხო თუ გადმოგვეცეს ჩვენ. თქვენ როგორ ვიწერეთ ამის შესახებ? კი, მე მგონი რომ მიწერილია, კი ხო პირადად მე არ ვარ მაგ მიმართულებით, მაგრამ მე ვიცი რომ მიწერილია და მოთხოვნილია ეს ამბავი. ასე უბრალოდ იმას რომ ქალაქში წყალი მოდიოდეს ბატონო ზაზა. ო, ვფიქრობ რომ რა ვიცი ესეც არის ნაწილი პრობლემებისა, რომელიც მოსაგვარებელია და ფიქრობ რომ აი ყოველ ჩვენ ფაქტობრივად ყოველდღიური მუშაობის რეჟიმია ის, რომ ამგვარი პრობლემები არის ყოს ქალაქში. რაც შეეხება ავტობუსებს გეთანხმებით, ნუ ეს არ არის ის, რომ დაუშვათ ეს ჩვენი მუნიციპალური ტრანსპორტი არ ქალაქს. ხო, აი ვცდილობთ, რომ ჩვენ შევქმნათ ჩვენი მუნიციპალური ტრანსპორტი. არ უნდა შევქმნათ. და არა, რა ვიცი, ჩვენი ხედვა ასეთია და არც მაინცდამაინც ზვირი არ დაждდება ეს ამბავი. გვაქვს გარკვეული გეგმები და რა ვიცი, ნახოთ, ალბათ ვფიქრობთ, რომ რამდენიმე თვეში ეს საკითხი ისე გადაწყდება, რა უშოთ, როგორც ჩვენი ხედვაა და როგორც მართლაც კარგად მოსაყურება. ეხლავე გეტყვით, რომ არ უნდა შექმნას მუნიციპალიტეტმა თავისი მუნიციპალური ტრანსპორტი. და გეტყვით რატომ თქვენ ვერ მოახერხებთ ხარისხის შენარჩუნებას. ჯერჯერობით პირველი რაც უნდა გააკეთო, საკრებულო უნდა მიიღოს შიდა საქალაქო ტრანსპორტირებაზე. გაქვთ ამისი უფლება, კანონით ადგილობრივი თვითმმართველობისა და მართლობების შესახებ, რეგულაციებს აწესებთ თქვენ. და უნდა მიიღოთ ეს დოკუმენტი, რომელიც არა გაქვთ და არც არავის არ უფიქრია, რომ ეს დოკუმენტი მიიღო. საკრებულომ რომ 1000 ისეთი დოკუმენტი აქვს მიღებული, რომელიც აბსოლუტურად არ არგია ქალაქს არაფერში, არა აქვს მიღებული შიდა გადაზიდვების რეგულირების დოკუმენტი. ამ დოკუმენტის მიხედვით ძალიან მარტივად შეიძლება გამოცხადდეს ტენდერი და არა გაგრძელდეს უკვე 10-15 წელი ერთ და იგივე ავტობუსზე და იგივე კომპანიასთან ხელშეკრულების გაგრძელება და დამერწმუნდეთ გამოჩნდებიან ადამიანები, ვინც მიიღებენ ტენდერში მონაწილეობას და შეიძლება შემოიყვანონ ისეთი ტრანსპორტი, რომელიც სამხარეო არაერთ ამგვარ ტენდერს ვაცხადებ, თუმცა შემოდიან ერთ და იგივე კომპანიები სამწუხაროდ, მაგრამ მარტო ეს ეხება დაუშვათ შიგა საქალაქო მომენტს, არაბეთ დაუშვათ რო გჭირდება ჩვენ გადაზიდვების და შემოდიან ერთ და იგივე კომპანიები, გაზარდეთ სტანდარტი, მოითხოვეთ უკეთესი და თუნდაც ის კომპანია შემოიძულებული გახდება და შემოიყვანს უკეთეს ამ კეთახმებს, რომ სტანდარტი ასე წევია მაგა. აციეთ სტანდარტი. კი ბატონო. თუმცა მოითხოვე მძღოლის კვალიფიკაცია იყოს უკეთესი და ელემენტარულად ცოტათი უფრო ბოდიში და ზრდილობიანი ადამიანი დასვამის. უფრო სუფთა იყოს ტრანსპორტი. სამხრეთის სფეროში ამიმართულებით პრობლემები ალბათ. რაღაცა გარკვეული გრაფიკით მაინც დადიოდეს თქვენ ძალიან შევყევი ამ თემას, მაგრამ რამოდენიმე დღის წინ ჩვენი ახალგაზრდული კლუბის წევრები ცდილობენ ეს საკითხი წამოწიონ და უშუალოდ ემზადებიან მერთან შესახვედრად, როგორც დაპირებულია მერი უახლოეს დღეებში უნდა შეხვდეს. და მოითხოვეს ინფორმაცია, გრაფიკიც კი მოგვივიდა, მე დარწმუნებული ვარო, ეს გრაფიკი თქვენთან კი ბატონო რა შეთანხმებულია, რა თქმა უნდა. კი, შეთანხმებულია, მაგრამ როდისმე გადაგიმოწმებიათ, იცავს თუ არა გრაფიკს? კაი ბატონო, მე შევეცდები ახალგაზრდა თუ იქნება, თუ იქნება ეს დარღვევა, აუცილებლად მოგვაგზავნოთ ინფორმაცია. ჩვენ გვაქვს სპეციალური ჯგუფი, რასაც ინსპექტორების ჯგუფი ქვია, რომელიც პერიოდულად ამოწმებს ამ ყველაფერს და თუ იქნება დარღვევა და თუ ასე ვთქვათ მოგვაწოდეთ ამგვარ ინფორმაციას, ჩვენთვისაც ეს სასარგებლო იქნება. მადლობა ჩვენი გადაცემის რო იწურებ, ოღონდ ძალიან მინდა რომ ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა დაგისვათ, არ შემიძლია ამის შესახებ რომ არ გკითხოთ. გასაგებია რომ შესრულებული პროექტები სხვა საკითხია, მაგრამ მეორეა გატარებული პოლიტიკა. პოლიტიკა რამდენად არის, მინდა გკითხოთ, ადგილობრივი თვითმმართველობა ამ თვალსაზრისით დამოუკიდებელი ცენტრისგან და ეს მინდა გკითხოთ ბოლო დროს სახელმწიფოში გამართული ხმაურიანი კონცერტის კონტექსტში. ეს თემა ძალიან გახმაურებულია, ჩვენ ვიცნობთ თქვენს ხელმოწერილ განცხადებას, სადაც პირდაპირ წერია რომ თუ ეს კონცერტი გამართება, ეს ჩაითვლება კანონდარღვევად. კი, გეტყვი, კი, აი სწორედ ასეთი განცხადება. მოგვიანებით ჩვენ მოვისმინეთ თქვენი განცხადება რომ არისო ახალ ადგილობრივი თვითმმართველობა წინააღმდეგე გამართულიყო კონცერტი, ძალიან საინტერესოა, მოკლედ რამე
გამოუკიდებელი იყოს ზაზა თამარაშვილი, თუნდაც ახალციხის ვიცემერი და იმ დროისთვის მერის მოვალეობის შემსრულებელი ამ გადაწყვეტილების მიღებაში ვეთქვი. თქვენ ახლა ვიცნობთ, ახლა არა ერთი წელია. ვიცნობთ პიროვნებას, რომელიც მანამ სადა მერიაში მოვიდოდი. ჩემი ასე ვთქვათ, ცხოვრებით ცხოვრობდი და რა სამსახურებრივი და ასე შემდეგ და სადაც ყოფილვარ, სადაც ყოფილვარ, იქ ყოველთვის, რა თქმა უნდა, კოლეგიალობას და ყველა ამობეს სუბორდინაციას ყველანაირი მნიშვნელობა აქვს და არც ძდილობა გვეშლება და არც არაფერი, თუმცა სადაც დამოუკიდებელი გადაწყვეტა არის საჭირო, იქ რა თქმა უნდა პირადად მე რაც მეხება, იქ დამოუკიდებლად ვიღებ რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას. და მათ შორის იმ საკითხებზე, სადაც უკვე ჩემი ხელმოწერაა და ასე შემდეგ. და რაც შეეხება ზოგადად, ახლა მე უფრო და მინდოდა მესაუბრა დავუშვათ იმ სოციალურ პროგრამებზე, რომელიც ამ ორი წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ჩვენ არა, კი, მაგასაც გაცემ პასუხს, კი, მაგრამ ორი სიტყვით გეტყვი. სოციალურ პროგრამებზე, რომელიც 2014 წელს შეიქმნა თუ არა თვითმმართველობა, შესანიშნავი მიიღო დადგენილება საკრებულომ და ამის მიხედვით და ყოველ სისტემატურად შედის ცვლილებები, ფართოვდება წრე და უამრავი ადამიანი სარგებლობს ამ პროგრამით. ეს იქნება ჯანდაცვის პროგრამა, სოციალური პროგრამები თუ ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სხვადასხვა კულტურის მიმართულებით ღონისძიებები, ტურიზმის თარების მიმართულებით ღონისძიებები. რაც შეეხება იმ თემას, რასაც თქვენ ამბობთ, იქ იყო მხოლოდ წერილი, სადაც მითითებული იყო მხოლოდ ის, რომ უნდა დაეცვათ კანონი. და ის რომ ჩვენი წერილის შინიდან გამომდინარე, ჩვენი მოსაზრებიდან გამომდინარე, მათ შეცვალეს გრაფიკი თვითონ კონცერტისა, უნდა დაეცვათ 6 საათს და დაიწყოს ცხრის ნახევარზე. ესე ჩვენი წერილის საფუძველზე იყო. ვინაიდან არა. ჩვენგან გაიგეს ის რომ მე ამ შემთხვევაში მინდა უბრალოდ ბატონი ზაზა დავიცვა, აქ დარწმუნებული ვარ მე, რომ ბატონი ზაზას ბრალი არაფერში არ არის. ბრალზე არ საუბრობ. მაგას საუ იმ წერილთან დაკავშირებით, ეს იყო იმ იურისტების მიწოდებული ინფორმაცია, რომელიც მუშაობდა სამსახური და სამწუხაროდ არიციან ელემენტარულად ის, რომ მერია არ გასცემს ნებართვებს მსგავს იმ იურისტებმა, ან იურისტმა, არ ვიცი კონკრეტულ ადამიანმა შეიყვანა ბატონი ზაზა შეცდომაში და შესაბამისად მივიღეთ ეს. რამდენად კვალიფიციური კადრები ხარ? რამდენჯერმე გახან ეს თემა წამოიწია, მოდი ასე ვთქვათ, რომ ის წერილი, რომელიც ჩემს მიერ იყო ხელმოწერილი, არ იყო არც ნებართვის მიცემა და არც აკრძალვა. შინაარს ერთი წუთი თუ წერილს წერთ ჩვენ ორგანიზატორებს, ნუ დაარღვევთ კანონს. იქ აი ეს არ ნიშნავს, რომ მე გიგძალავ რაღაცას, ან ნებას ხარ და მე როცა ზანდებოდნენ ჩემთან ჟურნალისტები, გნებავთ რუსთავიორი და გნებავთ, მე ისე ვთქარი, რომ როშ შემოვიდა წერილი მათგან, იქ არისო მოთხოვნილი ნებართვა და არც იყო საჭირო ვალდებულება ამის. და პასუხიც ასევე იყო ისეთი, რომ ჩვენ არც გძალავდით და არც ნებას ვაძლევდით. ჩვენი მოწოდება იყო მხოლოდ იმისკენ, რომ და ის, რომ მერია მაგვიგრძალა, ეს არ იყო სწორი განმარტება ამ ყველაფრისა. იქ იყო ნათქვა ის, რომ თქო დაიცვათ კანონი. და დაიცვათ კანონი ნიშნავს იმას, რომ თქვენ რომ მატარებთ აქციას, ასევე კონსტიტუციის საფუძველზე სხვა ღონისძიებას არ უნდა შეეშალოს ხელი. ჩვენი ქმედება ჩაითვლება უკანონო წინააღმდეგ შემთხვევაში, ეს არის სიტყვა. ანუ თქვენ აქ იგულისხმება, რომ თუ კონცერტს ჩაატარებთ, ეს ჩაითვლება უკანონოდ. თუ შეუშლის ხელს თეატრის მსვლელობას, ღონისძიებას, ის ჩაითვლება უკანონოდ. რა თქმა უნდა მაგას არ ჩაითვლებოდა ბატონზაზა უკანონოდ. არ ჩაითვლებოდა საქართველოს კონსტიტუციით ერთადერთი არ შეიძლება გზის გადაკეტვა ნებართვის გარეშე და არ შეიძლება სახელმწიფო დაწესებულებების ადმინისტრაციული შენობების ბლოკირება. დანარჩენი ყველაფერი აბსოლუტურად ნებადართულია. პლუს ამას მინდა დავამატო და ეს იყო კეთილი ნება რო გადადეს ხის ნახევარზე წესთვის. და მათი მხრიდან? და მათი მხრიდან რა მოხდა არ ვიცი, იმიტომ რომ მე არა პირდაპირ გეუბნებით რომ მე არც კონცერტზე ვიყოფილვარ, მაგრამ წინა მოვლენებს თვალყურსვადენდი. ნამდვილად უბრალოდ სხვა რამე მინდა გითხრათ, არ მინდა ეხლა ნამდვილად არ მინდა, მაგრამ თუ საჭირო გახდა პირადად მოგახსენებთ ორგანიზაციის დასახელება, როდესაც რაღაც ღონისძიებას ატარებდა ერთ-ერთი ორგანიზაცია პარკში და მსგავსი გამაფრთხილებელი წერილი შევიდა მუნიციპალიტეტში და არსებობს ეს
ხელმოწერილი, მერის ხელმოწერილი წერილი, სადაც წერია, რომ ამ ჩამოთვლილი ღონისძიებების გარდა თქვენ თუ სხვა რამეს გააკეთებთ კიდევ, ეს ჩაგეთვლებათ კანონდარღვევად. Ну, ეს აბსოლუტურად აბსურდია და ძალიან დიდი ბოდიში ბატონო ზაზა, ვიცი რომ იცავ თქვენ თანამშრომლებს, კარგს აკეთებთ, მაგრამ ციხში რომ ჩაიხედონ, კარგი იქნება. მოდი ასე ვთქვათ, რომ მერიის გამო არავის შეფერხება ჩვენს galaxy-ში არ შექმნია. Ара, ეს არ იყო პირველი მსგავსი წერილი, უბრალოდ მაგით. ხო, არა, მე ჩემს პოზიციას ვამბობ, რომ მერიის გამო არც ერთ ორგანიზაციას შეფერხება არ ქონია თავის ღონისძიების ჩატარებას. ჩვენ არ ვიცით ეს განცხადება, რომ ისევი ფორმით დარჩენილიყო, ასე ვთქვათ, ძალაში, რა ფორმითაც გაიცა, ეს წერილი რა ფორმითაც მიიღო ადრესატმა, არ ვიცით რა მოხდებოდა, შესაძლოა დაერბიათ და დაეშალათ კიდეც ეს კონცერტი, ნუ დაერბიათ ცოტა ხმამაღალი. ცოტა ხმამაღალი სიტყვა, მაგრამ შეიძლება დაეშალათ ეს კონცერტი, ამის მოლოდინი ჰქონდათ ორგანიზატორებს. ალბათ კონცერტს არ დაშლიდნენ, ამაში დარწმუნებული ვარ, უბრალოდ შეიძლება არ მიეცათ სცენის გამართვა. Ты супчета. ეს რაც თავისთავად დასასრულისთვის იქნება ძალიან გაგვიგრძელდა მხოლოდ ეს სხვა თემაზე ვსაუბრობდი დღეს. ხო, არა, ეს არის პოლიტიკა, ბატონო ზაზა, ეს არისო უბრალოდ კონცერტი მინდა განმარტო, ეს არისო უბრალოდ კონცერტი, ეს იყო კონცერტი რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ. სწორედ და თანამ კონცერტს მოყვა საერთოდ. ის რა, მოდი მე დავიწყოთ, რომ ერთი წუთი ჯერ ამდენიმე სიტუაცია იყო, რომ სამგვარი დასახელება იყო, რომ თქვენს რომ ეს არის რუსეთის, არა, ხო, არა, ისე რა, აქვს მნიშვნელობა. არა, ერთია აქცია, როცა ატარებ რუსეთის წინააღმდეგ, მეორეა, როცა ანტიევროპული აგიტაციის წინააღმდეგ ატარებ, მესამე იყო, რომ ევროპული ინტეგრაციის. არა, ბატონო, სხვადასხვა თემებია. აბსოლუტურად აზრი, არა. რა თემა შეიძლება იყოს აბსოლუტურად ნებისმიერი, რასაც აკრძალავს საქართველოს. არა, კანონის მიხედვით კი ბატონო. მორჩა. ეს იყო. უბრალოდ ბოლო შეთხები უნდა დავსვათ თუ შეიძლება. პრიორიტეტებზე ვთქვა 1-2 სიტყვა და დავუშვათ ამ კუთხით. ისევ ქალაქში უბრალოდ. აი, ბატონმა ზაზამ თქვა, რომ საკმაოდ დიდი ფული ხარჯება ქალაქში გარე განათების რეაბილიტაციაზე და გამოცდაზე. აი, აქაც ხედვების საკითხია და აქაც პრიორიტეტების საკითხია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ქალაქში დაცილებით მეტი პრობლემა დგას, ვინემ ძველი ლამპიონის შეცვლა ახლით, იმიტომ რომ ეს ძველი ლამპიონი თავის ფუნქციას ასე თუ ისე მაინც ასრულებდა, მაგრამ არის უფრო სასტრაფო საშველი პრობლემები და ქალაქი ამ დროს საკმაოდ დიდ ხანს ხარჯავს ქალაქის განათების რეაბილიტაციაში. ფიქრობ, რომ აი ზუსტად აი ის რომ არ არსებობს გეგმა და არ ვიცი როგორ ხდება საერთოდ. ძალიან მოკლედ რომ უპასუხო ბატონო ზაზა და უბრალოდ ჯერ ერთ რომ თავისთავად ეს მნიშვნელოვანია ენერგიო ეფექტურობის თვალსაზრისით, ქალაქის ეკონომიკის თვალსაზრისით, რასაც დანახარჯი ქვია გარანტებას და მეორე ამას მოყვება სხვადასხვა პროექტები. რასაც ისევ დავუშვათ ახალციხის ციხის გარანტება რაც არის. რა პროექტი უნდა მოყვეს ბატონო ზაზა რუსთაველის ქუჩაზე ლამპიონის კი ბატონო ლამაზია. აი ჩვენ შევხვდებით რამდენიმე თვის შემდეგ. არა, მიხარით თქვენ არა, ქალაქის ვიცემერი ხარ და ეს ყველაფერი ღია. კი ბატონო, გეტყვით. ახლა მე უბრალოდ არ მიყვარს წინასარხოლმე ამაზე საუბარი. მაგალითად, მუნიციპალური განვითარების ფონდს აქვს განზრახული მნიშვნელოვანი თანხები ჩადოს, ასევე არა, რასაც ჩვენ და ჩვენ თანხა ჩავდეთ, დაახლოებით იმდენი თანხა ჩადოს დანარჩენი, ასე ვთქვათ, ქუჩების გარანტების მოწყობაში და ეს იქნება საჩუქარი ჩვენი ქალაქისთვის. დაუშვათ, რასაც ენერგოეფექტური ბაღი ქვია, ასევე იქ ჩაიდოს თანხები და ანუ ეს მოყვება ერთმანეთს, ერთმანეთზე აგებული. დაუშვათ, რასაც ქვია ციხის გარეგანათება არა, რომელიც ძალიან დიდ ხარჯა დააწევს თვითონ იგივე ციხის სამსახურს, არა? იქაც თუ მოხდება ამგვარი შეცვლა და ეს ჩვენი ძალებით კი არ მოხდება, იმ ორგანიზაციების ძალით მოხდება, ვისთანაც ჩვენ თანამშრომლობთ, ანუ ეს არის ჩვენთვის ეს მიზანმიმართული ნაბიჯები, ეს არ არის ესეთი. ანუ ამას კიდევ ამრამდენად გამართლებული, მე ამაზე წინასწარ არ მიდოდა საუბარი, მაგრამ რატომ ისე რო განხორციელდება რამდენიმე თვის შემდეგ შევხვდებით და ვისაუბროთ, რომ აი ამ ნაბიჯს ჩვენს ას, აი რა მოყვა ამ ნაბიჯს, რა მოყვა და ამ ნაბიჯს. ბატონო, მაგრამ მე ვფიქრობ საერთო ჯამში ეს იქნება მომგებიანი ქალაქისთვის. მე ვფიქრობ, რომ პრიორიტეტების მხრივ არის პრობლემა და ხდება სამწუხაროდ მხოლოდ მუნიციპალიტეტში გადაწყვეტა რა გაკეთდეს და აქედან გამომდინარე ის რეალურ საჭიროებებზე მორგებული პრიორიტეტები არ არის. სამწუხაროდ, რაც შეეხება ციხეს, მოდით ამასაც ვიტყვი, იმიტომ რომ რაღაცა დაიგროვდა. ძალიან მოკლედ, თორემ ბატონმა ჰქონდა ესეთი წინასაარჩევნო დაპირება, რომ ახალციხელებისთვის ციხეში შესვლა იქნებოდა უფასო
და არსებობს ამის ვიდეო კადრები, შემიძლია მოგიძებნოთ და გაჩვენოთ. მაგრამ შემდეგ განაცხადა, რომ ეს ერთ-ერთ შეხვედრაზე, როდესაც ვკითხე, რატომ არ არის ახალციხელების ვიცხლის შესწავლაზე, მე თქვა, რომ დაუშვათ რა დააშავეს სხვა მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებმა, ახალციხელები რატო არიან პრივილეგიაში, ბატონო ზაზა გეტყვით ახლა რატო არიან პრივილეგიაში. ფაქტიურად მე, როგორც ახალციხის მაცხოვრებელს, ორჯერ გამომდის ციხის ბილეთის ყიდვა. ერთხელ მაშინ როცა არ დავდივარ, იმიტომ რომ ახალციხის ბიუჯეტი უხდის ჩემი გადახდილი გადასახადებიდან ფულ ციხეს, იმიტომ რომ კონკრეტულად ახალციხის ბიუჯეტი უხდის და მეორე როდესაც მივდივარ და ბილეთს ვყიდობ. ასე რომ ახალციხელებს მე მგონი ეკუთვნით ელემენტარული პირადობის მოწმობები და მუნიციპალიტეტ შეუძლია მე მგონი მას საკმაოდ ბევრი დაბრუნება შევახსენეთ, მე მგონი ამ ძალიან დიდი თემაა. ძალიან დიდი თემაა. სამართლის ჩვენ არა ჩვენი მიმართულება რა არის, რომ ეს ჩვენ თანხას ვუხდით ახალციხის ციხეს ცოტა ისეთი ნათქვამია. ჩვენ ვაძლევთ სუბსიდიას, ანუ საიდან არის სუბსიდიას? ხო, ქალაქის ბიუჯეტიდან და ჩვენი მიმართულება სწორედ იქ ის იქნება არის მიმართული, რომ ჩვენ იმდენად გავზარდოთ ახალციხის ციხის შემოსავლები, რომ ეს სუბსიდია არ დაჭიროს. კი ბატონო, სუბსიდიას რო აღარ გადაუხდით, მე ახალციხელებს ვაკეთებინეთ ბილეთი. თუმცა, დიახ, ხო, მაგრამ ისე ვამბობ, რომ მართლაც ახლა ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ტურისტული ნაკადები გაიზარდოს ჩვენ ქალაქში. ახლა მარტო მერის მუშაობაზე, რა თქმა უნდა, ეს არ არის დამოკიდებული ეს ზოგადი, ვთქვათ, ქვეყნის მდგომარეობაზე, ეკონომიკურ მდგომარეობაზე, სტაბილურობაზე და ასე შემდეგ. და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენს მრავალ ნაბიჯს ვდგავთ იმისკენ, რომ ვთქვათ, მოვიზიტოთ ტურისტები ჩვენ ქალაქში. ჩვენი ქალაქი, როგორც ერთი სიტყვით დავამთავრებ, მართლა გახდა ფესტივალების ქალაქი. მე შემიძლია ჩამოგითვალოთ ის ფესტივალები, რომელიც არა მარტო ღონისძიება, საერთოდ, დიახ, დიახ, რასაც ქვია ქართულ ებრაული მეგობრობის, ასე ვთქვათ, დიდი ღონისძიება, ვაინახური კულტურის ფესტივალი, ხალიჩების ფესტივალი, ჯაზ ფესტივალი, ქორეოგრაფიული კოლექტივების ფესტივალი. თუმცა ფესტივალებს შორის ვერ მოხერხდა ისე, რომ თუნდაც დაიცავი თავისუფლება კონცერტი გაიმართა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, რატომღაც ხო არ ვიცი, ხო, კარგი, მე ის ადმინისტრაცია მასე გადაწყვეტს, თუ შეიძლება დაგაკეთებინა. ეხლა, ეხლა მოდი ასე ეს დავამთავრებ, ხვალდელ პროექტზე მინდა გითხრათ. ხვალ რა ხდება? დიახ, ხვალ ჩამოგვდიან, გვაქვს ასეთი პროგრამა, რასაც საერთაშორისო ბავშვო ფესტივალი ქვია და ჩამოდის 21 ბავშვი, ეს არის Brave Kids-ი, ასეთი პროგრამა. პოლონეთიდან, ასევე ირანიდან ჩამოდიან ჩვენთან ბავშვები და ამ ფესტივალში მიიღებენ მონაწილეობას 10 დღის განმავლობაში. ეს ძალიან საინტერესო პროგრამა არის. პირველად ხდება ეს, როგორც წესი პოლონეთში ტარდებოდა ხოლმე, პირველად ხდება, რომ პოლონეთის გარეთ ტარდება და ეს ტარდება ზუსტად ჩვენ ქალაქში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს მართლაც ეს 10 დღის განმავლობაში მრავალი აქტივობა ექნება თან ბავშვებს, ჩვენ ბავშვებთან ერთად, როგორც ქართველ ბავშვებთან, ასევე სომეხი ეროვნების ბავშვებთან და საინტერესო დასკვნითი მათ ასე თქო ღონისძიება ექნება ისევე ახალციხის ციხეზე და რა თქმა უნდა ახალციხობა არ გამოგვრჩეს. თუ თქვენ შემდეგ რა თქმა უნდა ახალციხობა ჩვენ ამ ყველაფერს ბუნებრივია გავაშვებთ, სულ ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ბატონო ზედა. არჩევნები ახლოვდება, ჩვენ არ ვიცით ვინ იქნება ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ახალციხე ადიგეში, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეს იქნება ბატონი გია კოპაძე, ახალციხის მოქმედი მერი და მერის პოზიციაზე შესაძლოა თქვენ იყაროთ კენჭი, უბრალოდ რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით, რადგან შეესაბამება სიმართლეს და უნდა დავასრულოთ გადაცემა. რაფერს მე არ მაქვს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ისეთ მე არაერთხელ მოგახსენეთ, რომ მე არავარ არცერთი პარტიის წევრი. ამდენად არ ვარ ჩახედული იმ, ასე ვთქვათ, ყულვარებში, რაც რაც ქალაქში ზოგადად ბევრ ამეზეა საუბარი. დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. კარგი, მადლობა. სამწუხარო ძალიან გრძელი გამოვიდა ჩვენი გადაცემა, თუმცა ვფიქრობ, რომ საინტერესო იყო. ჩვენ ახალციხის მერიის მუშაობის, მერიის ორწლიანი მუშაობას ვაჯამებდი. ჩვენთან ერთად სტუდიაში იყო ახალციხის ვიცე-მერი ზაზა თამარაშვილი და დემოკრატ მეცხთა კავშირის ხელმძღვანელი გიორგი ანდრულაძე. კიდევ ერთხელ ახალციხობაზე არაფერი თქვა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მომწერებისთვის. სამწუხაროდ გამოიწურა ჩვენი გადაცემა, რომ ბოლოს გიხდით. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.